ჟურნალისტა ბის დაპირისპირება გურიაში ლანჩხუთში რეალ ტივი ჟურნალისტმა ინფოცხრის დათანხმებს გლუბს კატეგორიული ტონით მოსხოვა პასუხის დაცემა რამდენიმე შეკითხვაზე, მათ შორის მისი მთავრობა ხარ, საიდან ხარ, საიდან მოხვედით, ვინ დაფინანსებთ, რაში დაწყობთ ამ დანრეული შენობების გადაღება, რას პირდებით ხალხს, ვინ მოგისყიდათ? ვის ტელევიზია ხარ, ვინ გაფინანსებთ, საიდან ხარ, საიდან მოხვედით? ჩვენ ვინ გაფინანსებთ? ჩვენ მე დაგისწრეთ კითხვა და თქვენ პასუხი. KKG, ახალი სარგენტო, რომელიც ჩვენ მოქართში ინფოცხრის ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელი შეშლითაა დაკავებული. კადრებში კარგი ჩანს, როგორც ცდილობს მწვანე მაისურიანი გოგონა, რომელიც ლოგოს გარეშე მიკროფონით სარგებლობს, მიიღოს პასუხები ინფოცხრის ჟურნალისტებისგან შეკითხვებზე, მაგალითად, რა არის დედუქციური მეთოდი, ვინ იყო ჯეკ ლონდონი. გოგონა, რომლის სავარაუდო სახელია ნინო კაპანაძე, ინფოცხრის ჟურნალისტ შეურაცხყოფას აყენებს და მას გაუნათლებელს უწოდებს. აქ მე და შენ არ მომეწ საშუალება მუშაობის, მე და გის პროფესიით ხარ ჟურნალისტი. ჟურნალისტიკის საფუძვლები იცი? კი, კი. რა არის დედუქციური მეთოდი, მითხარი? დედუქციური მეთოდი რა არის, მითხარი? მაინტერესებს რა არის დედუქციური მეთოდი, იცი? მე ვიცი, რომ შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. მიპასუხე, რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? მიპასუხე. შენ ხარ გაუნათლებელი ჟურნალისტი.